მოგესალმებით ჩემო გამომწერებო. დღეს მე დეიდა უნდა დავთხმარო ისე ლამაზად. არა ვარ ხალხო კარგ დღეში, არა. არ არის კარგ დღეში, მაგრამ ისე ლამაზად დავთხრი ახლა მე. ის ერთი სიტყვით უნდა გამიკეთოს მაკიაჟი. თვალებახვეულმა. და მერე მე გამოკეთებ. იმედია მე არ დამთხრის მერე. დავიწყებ. თვალები ავიხილოთ. მეიქაპ არტისტი. Всё, ბრმა მეიქაპ არტისტი. კაი, ჯერ ახლა და დავიწყო ამით. კაი. კი. მამე, საგან ახლა? ლილე. მაზი. პიშ. მას მაჭმეშვილო. ვინცა ნიკას, ნიკას უცაგიზვა. კაი, სადა ამის დამზაბრუნია. კიცვია. არა. არა, მომეცი თვალში. კაი, ეხა გადაანაწილე. მაიცა. თითით. კაი. სადა. აი თავი. მამე. დაახურე. და გადაანაწილე ხა ხელით. მაიცა. თვითონ წამისვა. აუ, კაკა. კაკა. პი. ლილე მაჭერდეია. წასულია. დეიდა. წამოვიდა? კი, ვერ გზნობ. ვაიმე, წარმოდგენას არ მინდა როგორ ავარ. ნა, ნა. კაია, კაი. კაი, კაი, შემდეგ რა? მზის დამცავი, აი. მედი. შენ იმამდე რომ მიხვალ ლაინერები და თვალები აღარ მიხმება. თით ხელზე დაისხი, დაისხი ხელზე. კაი, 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 მედი არა უშავს. ო, დუაზე წაგიზვე მგონი. კაია, კაი. ვადასუზე. ეხლა სპონჟს აიღე სპონჟი. აი აგერ არის, აი. მამე. ოღონდ პატარა არა, დიდი აიღე. ხო. ხო. სადა ლაი აი, აი გადიხცნი აგერ. აჰა. მიდი. მოიცა, მოიცა, აქეთ არ მოვაცხ. აი, ოღონდ მე ვარ, მოიცა, მოიცა. კაია. აი, დაასხი. დაასხი. ე, კაია? მოიცა, ოღონდ შენ ხელი უჭირავს და მაცადე ერთ წუთი. მე ცოტა მომითხრა რა მონახა. მე დავასხა. კენი. ეს არც მოვაკე. შენ მაჯვენი. მასხა. მიცავისვი. და აი აგერ არის, აი. წაუსვი. ესე? ხო, მიდი. ლოყები. დედა თმასია გადა. მე გონი კარგად გიკეთე. და იდეალურია დეიდა იქ. მიმართეთ მეიქაპ არტისტ ლილეს. ხაზს ყვა. კაია, კაი, ვიცი კაი. რომ ზიზმენ. კაი, გეყოფა, არ უნდა მეტი. კაი. რაღაც წავაქცი. არა უშავს, ახლა ლაინერია. მამე შემდეგი. ლაინერი, აი, აი. ლაინერი აგერ არის. დედა ამას აუყო. კაი, ხო, თვალი ვიპოვე, მოიცადე. ხო, თვალი ხო, ვიპოვე. მანდარი, კი. ო, კი, კი, კი. აჰა. აჰა. კაი. კარგად წაუსვი? რა ვიცი მე, გოგო ბრმა ვარ. კაი, ახლა პომადა. პომადა. რომელს ერჩება აქ ორცალია ვიცოდი. პომადა? კაი, აი ამ ფერს ვიხმარ, ოღონდ დაიცადე. ფუფალოს გავარ, ხო? ვერ ვშვებ მასზე ხელი რომ არა უშავს. აი ამას ქენი ამოწიე. გავიკეთე რა. ბარემ მე წავისმე. მასზე. აა, მიდი. ხო არ წაგისვია. არა კაცო. ნე. ტუჩები, ტუჩები. კუზო არ მოგაცხი. კაი. ჩავიხედო სარკეში, всё, შეგიძლია ნახო შენი ნახელა. მე ხალხო. რა, გოგო. ბალას გავხარ. გამომწერებს სულ დავკარგავ. დავკარგავთ კი არა, მოვიბატებთ გოგო ნახე ესეთ შედევს სად ნახავთ? რა, ეს ეს. მემზადე. ხა დეიდა უნდა გამიკეთოს ჩემო კოკოლიამ. სწორად ავიღე? კი, სწორად აიღე. ახლა დამთხი რა, არ ვიცი რას მიზავს. ფუფალოს დავიმსგავსები. წამოვიდა? მაჩვენე გოგო, მაჩვენე, მომეც და გასხა. всё. всё. ვაიმე? თვალში არ მათხარო? სად გაგსახე? ეს ბოშვის შეიყვანეთ აბანოში. დურზე წამისვა. ადეიდა რას გავხარ? მე რას გავხარ თუ? თვალები რას გიგავს? კაი, მეთოდე. კაია. ეს ნაგერა? ესა? ხო. რა აზრი მოიცოდი? ვაიმე. ერთ წამს. კაი, არა უშავს, მეორე ლაინერი არის. წამოვიდა? კი. კი. შენ ვერ გძნობ? თუ წამოვიდა? აფებსა წამისვა. დედა. ეს ცხვირს აწავს, მაგრამ მე რა სწორი ჩა. წარბები იმას დამითქვა. კაი, ეხლა არის იმისი, ეს სად არის? სპონჟი. აგერა. ისა, ტონალური? მომეც და გისხა თორე დამთხვრინე. მაგრა დამთხვრინე. всё, მიდი. კაია? კი. დამისხი ნამდვილად? კი. რავი, არ მომატყუო. არა. ლოკავს კი გძნობ. აა, ეხლა პომადა აღარ არის საჭირო. ლაინერი სად არის? ლაინერი აგერა. პომადა აღარ გინდა, მე მეგონი აღარ წამისვა, იმიტომ რომ ყველაფერი ტურცზე მაქვს უკვე. აი მე არა მომთხარეს თვალი. აი მე ზად წამისვა მიგრძენი. ცოტა თვალი მიპოვე. ლა თვალი, დედათი. ზად წამისვა. კაი, ეს იყოს. ის მომეცი პომადა? პომადა ამას ავირჩევ მე. ვაფშე. რაღაც ვერ გვხსნი. თუ მინდა გაგიხსნი. ხო, რა მაზიანი მაქვს ხელი და ვერ გვხსნი. აჰა, გამომართვე. როგორ რა გააკეთა? რა გავაკეთე? ტუჩი ხარი? ხო. კბილ. всё. კუზე წამისვდრიანა. იცი? კაი, всё, კაი. კუზე. ჩვენ ხედე სად კალღო მეგოკველებს თელი მაქვს. აა, რას გავა? მარახე. რას გავა? რა გინდა შენზე ჩემზე? სად უსვია? ვაიმე, აუ, სად ეხა ჩვენ მაყურებლებს ესე ლამაზი ისეთი კი არის. ლამაზები ვართ, რომ აი არ ვიცი. ასეთ რამას გოგოებს თუ ნახავთ ბიჭებო. ესე იგი, გამოვიწერე. ისეთი მაკიაჟია ყველაში, ყველა მთელი სამყარო ბიჭიცა. ქართველი გინდა თუ უცხოელი. არ გაიქცნენ თორე. დაგვიკომენტარეთ ეხლა თუ მოგეწონათ ეს ვიდეო და გავითვალისწინებთ თქვენ რჩევებს, აბა რა ჩელენჯები შევასრულოთ. ხო? ტორცაც შევიზილავთ სახეში მალე. ხო. დაგვიწერეთ ერთი სიტყვით თქვენ რა გაგიხარდებათ, რისი ნახვა გაგიხარდებათ და ჩვენ იმას გავაკეთებთ. ამიტომ ეხლა შემდეგ ვიდეომდე დამემშვიდობოთ, ხო ლილო? დავემშვიდობოთ, დავიბანოთ. შევიზოლოთ წყალი, საპონი თავში. დროებით. დროებით. ხოლები ზივე.